მსოფლიო ჩემპიონი ლუკა კურტანიძე ბერა ივანიშვილს სოციალური ქსელით მიმართავს. კურტანიძე წერს, რომ ბერა სამაგალითო შვილი, მოქალაქე და პიროვნებაა. ბერა მეკობარო დღეს ერისკაც ბიძინა ივანიშვილს, რომლის იკეთი აურაცხელია სამშობლოს წინაშე, მას ლანძღავენ. პატრიარქს ტალახს ესვლია, შეურაცხყოფას აყენებენ და საერთოდ ყველას, ვისაც რაიმე უკეთებია ამ ქვეყანაზე. რადგან ეს მახენჯი სულის ადამიანები ვერასდროს იმაზე მეც ვერაფერს შექმნიან და შური და ბოღმი დამძიმებულები ასეთი ტიპის ქმედებებს შადიან. მიამაყები როგორც ადამიანი და მინდა სიმშვიდე და სიმხნევე გისურვო. დიდი ადამიანი შვილი ხარ და ამასთან სამაგალითო შვილი, მოქალაქე და პიროვნება. რადგან ასეთი ხარ, ამიტომაც მოგიწევს ასეთი ტვირთის ზიდვა ცხოვრებაში. დიახ, მიამაყები როგორც დიდი გულის და სულის ადამიანი, როგორც სამაგალითო ახალგაზრდა, ხელოვანი, ტიტანური შრომის მოყვარე და ყველაზე მთავარი თავდაბლობის მაგალითი. ასეთად გაგიცანი და გიცნობ, მეგობარო. შენი მეგობარი, მსოფლიოს ჩემპიონი ლუკა ედგარი კურტანიძე. წერს კურტანიძე.